Zijn er eens wat kwintuïsraïg om economische forums, met haar examen, die Sakartolos economica vitaal debat, Turkse oppositie, Shira de Gulbne Bahomet, en wel als er tijd, Talien, Zimem Domario Bashert. Arautas en Hoshime, Pirolixi, Ramde, Messenger, Romans Dauce, Matazali, Momentona, Vicepremier is Gamos Pluden, Sadsman, Agnish Narum. Სახელმწიფო აღიარებს, რომ არსებობს შოკები, არსებობს ციკლები და სახელმწიფო სურს, რომ განახორციელოს სპეციალური ღონისძიებები, რომელიც ამ კრიზისებს, შოკებს დაძლევს და შესაბამისად პრობლემებს აღარ შეუქმნის სახელმწიფოს. Ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი მესეჯი იყო ჩემთვის, რომელიც მე მივიღე, სხვათაშორის ამავდროულად გარკვეული oppositieve partijen staan met genoeg schulden, zodat deze team message bij elkaar schrijft daarom ze dat zullen adequaat worden. Sorry pas op gegaan, het is op dit moment Laris Momol ten dag afschrijft. Als je hem dek, principe is gewoon dat ze niet snel die message. Kijk, het is daar met genoeg. Im ძალიან ძირეულ მოვლენებს, რომელიც 2008 წლის მერე ეკონომიკაში ახალ ტრენდად ჩამოყალიბდა, უფრო გაძლიერდა და კონტრაციკლურ ღონისძიებებთან დაკავშირებით, გრძელდა ფინანსებასთან დაკავშირებით და ბუფერებთან დაკავშირებით, უკვე თავისი კაფიო და გრძელვადიანი გადაწყვეტილებები აქვს მიღებული მთავრობას. Თუმცა ამ კუთხითაც მე რა თქმა უნდა ვერ ვიტყვი, რომ ყველაფერზე იყო მსჯელობა და ყველა საკითხი იქნა მოცული, მაგრამ აზროვნება, მიმართულება, რომელთაც აზროვნებს, ამ შემთხვევაში ჩემთვის ძალიან მისაღები იყო. ბატონო ლევან, საინტერესოა, როგორ დღეს კადრებში დავინახეთ ამ ფორუმს, რომელიც დღეს გამართა მარიოთში, ესწრებოდნენ ის ბიზნესმენები, რომლებიც წინა ხელისუფლების დროს იყვნენ მათთან დაახლოებული, ან იძულებული იყვნენ, რომ ხელისუფლებასთან ყოფილიყვნენ ახლოს. Დღეს ისინი თავისუფლად საუბრობენ თავისუფალ ბიზნესზე, თავისუფალ ბიზნეს გარემოზე. Თქვენ როგორ ფიქრობთ, დღეს საქართველოში რეალურად თავისუფალია ბიზნესი, თუ ბიზნესი მაინც ამჯობინებს ხელისუფლებასთან, მეგობრულ ურთიერთობასთან მსგავს განცხადებას? Თქვენ დასწრებოდით ამ შეხვედრას, აშკარად შეამჩნევდით იმ მთავარ ტრენდს, იმ მთავარ, მოდით ასე ვთქვათ, წითელ ხაზს, რომელიც გაზდებდა ამ შეხვედრას. Ყველაზე მთავარი, რაც თვალშისაცემი იყო, იყო ის, რომ ბიზნესი იყო აბსოლუტურად სხვა იმ ბიზნესებისაგან განსხვავებით, რაც ჩვენ ოდესღაც გვინახავს წინა პერიოდებში. Ეს იყო თავისუფალი ადამიანები, რომლებსაც ძალიან კარგად აქვთ გააზრებული საკუთარი თავისუფლების ხარისხი. Და რაც მთავარია, ამ თავისუფლების ხარისხს ისინი ძალიან კარგად შეიგრძნობენ. Მათ კარგად აქვთ გააზრებული ისიც, რომ ისინი არიან გადასახადის გადამხდელები და მთავრობა ამ შემთხვევაში არის ბიზნესის, საზოგადოების, მთელი, ასე ვთქვათ, ქვეყნის მოქალაქეების მიერ დაქირავებული ჯგუფი ადამიანებისა, რომელიც ვალდებულია ჩამოაყალიბოს და განახორციელოს მაქსიმალურად ოპტიმალური პოლიტიკა. Აქედან გამომდინარე ბიზნესი იყო ძალიან თამამი. Თამამი იყო საყვედურებშიც, თამამი იყო იმ გამვლილი პერიოდის შეფასებაშიც და სამომავლო გეგმების დაგეგმაშიც. Აქედან გამომდინარე, მე არ შემექმნა შტაბეშტილება, რომ ბიზნესი პირიქით, ასე ვთქვათ, ჩაკეტილი იყო ან შებორკილი იყო. Პირიქით ის სიახლეები, ის საკანონმდებლო ცვლილებები, რომელიც მაგალითად ბოლო ერთი წლის განმავლობაში არის დაანონსებული, სწორედ ბიზნესისა და მთავრობის კომუნიკაციის, ძალიან აქტიური კომუნიკაციის
არის, რაც აქამდე არ ქონია, აი სწორედ აი ამ ძალიან აქტიური კომუნიკაციის შედეგია. ბიზნესს აქვს თავისი პრობლემები, ბიზნესს აქვს გარკვეული საჭიროებები და ის მესიჯები, რომლებიც ბიზნესიდან მოდის, ყურადსაღები ხდება დღეს მთავრობისთვის. ანუ აქ არის ორმხრივი კომუნიკაცია, მთავრობა უსმენს ბიზნესს და ბიზნესი უსმენს მთავრობას. შესაბამისად, ამ კომუნიკაციის გაგრძელება, ამ მოდით ასე ვთქვათ, ერთიანი მიზნებისთვის, ერთიანი პრობლემების დაძლევისთვის ერთობლივი მუშაობა არის გამოვლინება სწორედ დღევანდელი კონფერენციის, მაგრამ ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ, რომ მხოლოდ ეს კონფერენცია აი ამ კომუნიკაციის შედეგი. ყოველდღიურ რეჟიმში მიმდინარეობს კომუნიკაცია ბიზნესთან, ექსპერტულ წრეებთან, კონკრეტულ საკითხებზე მიდის მუშაობა და მე მექმნება შთაბეჭდილება, რომ ის პოლიტიკა, რომელიც დღეს ყალიბდება, რომელიც შესაძლებელია მომავალში ქვეყნის განვითარების კარგ, ასე ვთქვათ, საფუძველზე მყარი ნაშენის წინაპირობა გახდეს, იბადება სწორედ აი ამ კომუნიკაციის, აი ამ მუშაჯგუფების შეხვედრების, ბიზნესისა და მთავრობის კომუნიკაციის ექსპერტების ჩართულობის პროცესში. ანუ ეს არის რაღაც მთლიანი ჯაჭვი, ერთი დიდი პროცესისა, რომელიც ძალიან პრაგმატული, ძალიან რაციონალური შედეგების მომტანი შეიძლება გახდეს და აქედან გამომდინარე ბიზნესი არის კმაყოფილი. ბიზნეს თქვენ რო გესმინათ და მოგესმინათ ის კონკრეტული განცხადებები, რაც იყო დღევანდელ შეხვედრაზე, ეს ამის ნათელი დასტური იყო. მე ერთ დეტალს მოვიყვან, მხოლოდ არ დავასახელებ მხოლოდ ბიზნესებს, ორი უმსხვილესი ბიზნესის წარმომადგენელმა 2012 წლის შემდეგ საკუთარი აქციების ფასის, ლონდონის ბირჟაზე აქციების ფასის ორჯერ გაზრდა, ჩათვალა და დაასახელა ერთ-ერთ მთავარ კრიტერიუმად, რითიც უნდა შეფასდეს პრინციპში ის გამრელი გზა. საქართველოს ბანკის. ხო, ნუ ბუნებრივია. ხო, ნუ აქედან გამომდინარე, თავად ბიზნესი ასე აფასებს. ან ბიზნესისთვის შეფასების კრიტერიუმი არის მისი საკუთარი ქონების ღირებულების ზრდის მაჩვენებელი. და ეს მართლაც სწორია. აქედან გამომდინარე, მე დავეთანხმები მირიანს, არის პრობლემები და ალბათ იქნება დიდი ხნის განმავლობაში პრობლემები. მთავარია, როგორ ვითარდება ეკონომიკური პროცესები, როგორი გვაქვს ტრენდი და როგორ განუხრელად, მიზანმიმართულად მივდივართ ძალიან რაციონალური, პრაგმატული გადაწყვეტილებებით იმ კონკრეტული მიზნისკენ, რა მიზანიც არის დასახული ზოგადად, რასაც საზოგადოებრივი კერძობა ქვია. ბატონო მირიან, თქვენ სათხედავთ ყველაზე ისეთ სერიოზულ ღრმა ხარვეს ქართული ეკონომიკის და შეგიძლიათ თუ არა დაგვისახელოთ მთავარი შეცდომა, რომელიც ქვეყნის ეკონომიკურმა გუნდმა დაუშვა. თუნდაც იქიდან გამომდინარე, იმ პრობლემებიდან გამომდინარე, რაც დღეს ბიზნესიდან მოიხსენეთ. მე ვფიქრობ, რომ ნამდვილად არის ესეთი თამდევი წლების განმავლობაში პრობლემა, რომელიც არაძლევს საქართველოს ეკონომიკას იმ საშუალებას, რომ რესტრუქტურიზაცია მოახდინოს უფრო რეალური სექტორისკენ. ამიტომ ამ კუთხით ძალიან ბევრი რამ აქვს გასაკეთებელი საქართველოს მთავრობას. დღეს სწორედ იმიტომ მომეწონა, მე ვთქვა, ვიცე-პრემიერის მიდგომები, როდესაც მან დაასახელა პრობლემების გადაწყვეტის გზები და მისი ეკონომიკური, თეორიული ეკონომიკური ასე ვთქვა, შეხედულებები ამასთან დაკავშირებით, რომ ფიქრობ, რომ აუცილებლად რეალურ სექტორის მიმართულებით იქნება სერიოზული მკვეთრი ნაბიჯები გადადგმული ახლოს მომავალში. ყოველ შემთხვევაში, იმ თეორიებს, რომელსაც ეყრდნობოდნენ, იმ მიმართულებებს, რომელსაც ეყრდნობოდნენ, საფუძვლად უდევს სწორედ რეალური სექტორის სტიმულირება. ჩვენ წლების განმავლობაში, უბრალოდ ჩვენ თუ ნახავთ, წლების განმავლობაში მიმდინარეობს სამფლობელო ეკონომიკის ფორმირება რეალურად საქართველოში, რომელიც ჩემს აზრით საკმაოდ დიდი შეცდომა არის, რადგანაც მას საფუძვლად აუდევს რეალური სექტორი. ეს, რა თქმა უნდა, სამფლობელო ეკონომიკის ფორმირება არის უკვე პოსტინდუსტრიული ეტაპი და არა წინა ინდუსტრიული ეტაპი და ამიტომ აი ესეთი მომენტები, რომელიც აუცილებლად უნდა იყოს, ასე ვთქვათ, შემოღებული ეს ტერმინი, ტარგეტირებული ჩვენი ეკონომიკური პოლიტიკით, ნაკლებად იქნა ჩემი აზრით გამოხილებული ყურადღება. თუმცა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ის თეორიული მომენტები, რომელზეც იყო საუბარი, გულისხმობს ავტომატურად, რომ ეს იქნება გათვალისწინებული სამომავლო საქმიანობის. მე იმედი მაქვს, რომ ახლოს მომავალში სწორედ ამ კუთხით იქნება სერიოზული აქტივობები დაგეგმული საქართველოს მთავრობისგან. ბატონო,
Baton Levan, de afgelopen tijd, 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 de afgelopen Het is niet snel over in zaken te krijgen, want we zullen wat archeven bestaan. Archeven bij het proces is altijd accentueerd. Het heeft gewoon met de uitdrukking van zwaar gehuild. In zaken te zeggen, zo gaat het zijn investitie op zaken van overheid. Samen periode minelebuli. Records als businessmanen bij tafsiek houden ben gaat het wat die lopen bij smirebisgaan. Samen periode, asset periode, dus raads. Toen daar ook weer debit. Oriënt is tekst met list. Rugurts saparlamento archeven bij slis gaan malubas. Je praktijk wat business is dan amptuchrio, scheperchebe bij asset wat gadat wat die lebis mire bij anuragat garkoli motivatieuri factoren bij scheperchebe bij twaalfzaze is dan met problemen bij realura daar ook wat. Je moet pirikit goed debat bij dat periode schouder investitie bij saval toche modine bij mim dinare het elzaris magali daar als kwalen taurie molodine bij taurat business. Meer als overal holud kolebse. Romelschiet is positieve molodine bij is dat chance. Maar zou op uitschouwen business is monatile bij business forum is monatile bij ragans gaat er bij zaken te nemen daar molodine bij. Maar dat is alleen optimistische molodine bij. Zelfs amchrib. Scheperchebe bij principe schaarik neba. Daar kan dan gaan om diner is achens garke uli stabilurobis. Tavat business is tu stabilurobis. Nischnalo van gans dat business chie deba oriram. Eerti maximaal urat prognoseer ba die business garemo. Da records politicuri se economicuri stabiluroba. Imistuis rom dagegmos dat armat ebit gana horcialos tavi sakmenoba. Business amis gans dat dressaks. Aid magalta dis kuirikashuli se effects. Rasa zutzod Ik heb een soort eerste factor. Ik heb een kwestie effect. Ik heb een optimistische rom. Business molodine bij afzakma od optimistische. Daar kan ik aan dinare. Sakutari sakmiano bis grzeladien perspectief. Als je dan hoa sakutari sakmiano bis dagig mistoal zazesit. Mat dres problemen bij aan. Ik heb het aan. Talien die met lobast. Odi is me op dan een bestuur. Sociaal statisch check. Ik heb Slevan Kalandadze. Dan Mirjam Gogia. Filip Asuhovdunen. Achla reclama. Reclame. Schemdek. Zwiet. Het is een heel erg interessant reportage.